Nikisa Sulisata Ami. Zmano da dana. Resme indat vengesauro. Ჩვენი მოგზაურობის შესახებ, რადგან მეთმა გვაკურთხა საოცარი მოგზაურობა იყო სამცხე-ჯავახეთში. საქართველოს სამხრეთი, ჩვენს დიდებულ მხარეში, ჩვენს სადა ჩვენი კულტურა, კულტურის აკვანი დაიწა, როცა მურმან რუმ გაანადგურა და მიწასთან გაასწორა საქართველო და ყველაფერი დაიწყო აოგლარჯეთიდან და ჯავახეთიდან ზმანო და დანო აღორძინება ჩვენ. მე ძალიან მიჭირდა ორდღიანი მოლოცვა, მაგრამ დავთანხმდი ზუსტად ამიტომ, რომ კვლავ ერთხელ მომეხილა ის დიდებული ადგილები და კიდევ ერთი რამის გამო ეს იყო თავკვეთულა, გაგიგიათ ბევრ თქვენგან ყოფილა კიდევაც ამ საოცარ მონასტერში და მე ამიყავი და სულ მინდოდა რომ წავშულიყავი, ვერ ვახერხებდი, ვერ ვახერხებდი და ვიფიქრე როდის კიდევ და ავდექი და დავთანხმდი და წავედი ამ ორდღიან მოლოცვას. წინასწარ მინდა გითხრათ, რომ არაჩვეულებრივი ტური შეადგინა ჩემმა მეუღლემ ნინო, მისი დამსახურებაც დიდია, რომ ასე ამაზად შეწევით მოვიდოდეთ ეს ადგილები. ესე იგი, ყველაფერი დაიწყო ამე აქ დღეს მინდოდა, რომ პირველად თქვენთან მელაპარაკა, არ დავხარჯულიყავი, მეუბნებოდნენ რაღორიყო, როგორ მოიგოცე და ისა, მაგრამ პატარ-პატარა მაინც ვიხარჯებოდი და მინდოდა პირველი ყველაფერი აქ მეთქვა თქვენთან, მაგრამ მაინც დავიხარჯე და რაღაცაა ემოციზაა დავიცალე, ბევრს მოუხერია ეს ყველაფერი, მაგრამ ეხა მოვიკრებ ძალას და ვეცდები რაღაცა ერთი მეათასედად მაინც გადმოგცეთ ის, რა ჩვენი განვიცადე. მოკლედ წავედით უთენია თბილისიდან და სადღაც მანგლისთან თუ მანგლისო გავცდი, გართიად დაიწყო და რაღაც საოცარი სურათები დაიხატა საში ძმანო და დანო. და უკვე გაგვითენდა, როცა წალკას მივადეკი, შემდეგ ფოკას, თქვენ იცით აქ წმინდა ნინო შემოვიდა, ესე იგი და ჩვენ მივედით დედათა მონასტერში, არაჩვეულებრივ ბაზილიკაში, რომელიც წმინდა ნინოს სახელზე, რომელიც ააშენა ძმანო და დანო ბაგრატ მეოთხე დავით აღმაშენებლის ბაბუა, ვინც ააშენა სვეტი ცხოველი გიორგი პირველის შვილმა ძმანო და დანო, და უკვე ისტორიაში ვიყავით, უკვე ძველ საქართველოში ვიყავით ძმანო და დანო. რაღაც არაჩვეულებრივი ტაძარია, არაჩვეულებრივი ხატები აქვს დედებს. თქვენ იცით ეს სომხური გარემოა, ირგვლივ სომხები ცხოვრობენ და რაღაცნაირად მე ესეთი გრძნობა მაქვს, საერთოდ არა, საერთოდ ქართველები იმდენად მიყვარს, რა ვიცი, ესე გონია, რომ იქ სადაც ქართველები არიან, იმის იქით არ შემიძლია ცხოვრება, არავისთან არ შემიძლია ცხოვრება, ასე გონია. იმიტომ რომ კი არა, რომ არ მიყვარს სხვები და ასე შემდეგ ძმანო და დანო, მაგრამ ჩემთვის მძიმეა, ყველა გარემო მძიმეა, გინდა სომხებზე არ არის ლაპარაკი, იტალიელები იყვნენ, გინდა გერმანელები, ავი ყველ ვინც გინდა იყვნენ, ქართველები თუ არ არიან, მე იქ მიმძიმს ცხოვრება ძმანო და დანო. და თან რაღაცნაირად ფოკა სომხებზე გაბრაზებული ვიყავი, იმიტომ რომ ერთხელ თქვენ იცით ეს ამბავი, დედები ცემეს, ჩვენი დედები, მაგრამ იმდენად ვიხავი გაბრაზებული მაშინ და იმდენად რაღაცნაირად გამოსული ვიხავ წყობიდან, რო არა პატრიარქის ეს ბრძნული სიტყვები, რომელმაც რელიგიურად გადაწყვიტა ყველაფერი და დედებს უთხრა, რომ აი ეს ყველაფერი ჩვენი ცოდვების გამო ხდება და თქვენ უნდა მადლობდეთ ღმერთსო და რაღაცნაირად მეც რა ესე რელიგიურად შევხედეთ. თუმცა პატრიარქმა მარტო ეს სიტყვები არ უთხრა დედებს და ამ სიტყვებით არ
დაამშვიდა ისინი არამედ ზვანო და დანო თქვენ იცით რომ იქ პატრიარქმა ისეთ სასულიერო პირებს მამათა მონასტერი გაიხსნა ძლიერ პიროვნებებს რომლებიც წარსულში ზვანო და დანო რაღაცაა ძლიერი ხალხი იყო ესეთი ადამიანები იყვნენ და შემდეგ სასულიერო პირები გახდნენ ეს ხალხი გაუშვა იქ როგორც რაღაცა სადარაჯოზე დედების სადარაჯოზე მაგრამ ყველაზე სასიამოვნო ის არის მე რაც გავიგე რომ ალბათ არ ვიცი ხა როგორ აიყო ალბათ დედებმა რაღაცა და აშავეს არ ვიცი რა იყო მაგრამ რაც თავარია დედებს დღეს ეს სომხური მოსახლეობა უყურებენ როგორც დებს და როგორც მართლა დედებს მანო და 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 დედებს რა გაუკეთებია თუ მე ეს პატარა სომხები პატარა ბავშვები აუყვანიან სასწავლებლად უსასყიდლოდ ასწავლეს თარგვა ხატვა ინგლისური ენა ქართული და მოკლედ რომ დაინახეს რომ ჩვენ რა გვაქვს რომ რა გარემოშია ხო ხედავ ჩვენ და სომხებს რა გვაქვს ჩვენ უნდა ერთმანეთს ვეფერებოდე და შუშუმერავდე ძმანო და დანო როცა ეს ერთი ურთიერთობა აღდგა იმ წამსვე შეიყვარეს დედები და აი ეს მე მახრევებდა გახარებული ვიყავი მოვილოცეთ ეს დიდებული ტაძარი შემდეგ ძმანო და დანო გავემგზავრეთ ახალ ქალაქში იქ კიდე იცით თქვენ ეს უფრო დიდი გარემოა და სოფული გარემო და ახალქალაქში არის ჩვენი მეუფე ახალქალაქის ესე იგი მიტროპოლიტი მეუფე ნიკოლოზ ზმანდადან არ შემირია მე არ გავჩერდი და ორი სიტყვა აქვს მეუფე ნიკოლოზზე ჯერა გარემო შექმნა იქ მეუფე ნიკოლოზმა რასაოცარი ტაძარი და საოცარი მუზეუმი გახსნა და თავისი რეზიდენცია ეს არის მე არ ვიცი აი ახალქალაქში ნამდვილი ოაზისი ძმანო და დანო მას აქვს 2000 ესე იგი ახალციხე აქცია სოფლიო სულიერ ცენტრად შეიძლება ვთქვა ძმანო და დანო 2000 წმის სიწმინდე აქვს 2000 წმინდანის ნაწილები აქვს 2000 ძმანო და დანო ეს საოცრებაა და ცოტაღა დამრჩაო რომ თლიანი ციკლი ციური შევავსოთ ესე იგი და წარმოიდგინე ყველა დღის წმინდანების ნაწილები ექნება თითქმის აქვს და რამოდენიმე დარჩა ძმანო და დანო ერთი აღმოჩნდა ჩვენ გვაქვს და მას არ აქვს და ერთ ნაწილს ანდრონიკე მოწამის ნაწილს რომელიც ჩვენ გვაქვს საკმაოდ დიდი მეუფე ისა мама მილიანმა მოიპოვა და იმ ნაწილს გადავცემთ ღვთის შეწევნით მეუფეს და ჩვენ ის შევიტანთ და ესეთი საოცარი რამ და მან მიიღო რაღაც აბრამისეული ამდილის თუმართ მოყარეობით მან საოცარი ამბები მოგვიყვა ძმანო და დანო აი ძალიან მოკლედ გეტყვით ძალიან მოკლედ რომ და აქედან ჩანს მეუფე რა მასშტაბის კაცია როგორი კონტაქტურია როგორი მოსიყვარული ადამიანების ჯერ უნდა გითხრათ ასევე დედების სასახელო და ასევე მეუფეს სასახელო ძმანო და დანო რომ მან შექმნა ნუ ახალციხე ქალაქში რომ ამას გააკეთებ რომ ის გარემო მეზობლების და გაიხელა უბნის გარემო შეფარებულია მეუფეზე ძმანო და დანო ესეც სასწაულია რომ შეეშიამოვნო თავი ხო ზოგჯერ აგერ ქართველები მაშვებიან დაფცინია სასულიერობის და მეუფეზე რა კამპანია იყო გაჩაღებული ისააცო მობილურიო ესე იგი ვიღაცა ვიგინდა ერთმა დალოცოს ისინის და დაწირალებო ერთმა აპატიო სამსიტყვებისთვის და დალოცოს ისინი ძმანო და დანო მეუფეს ეჩხუბებიან ჯიბზე ზიხარო ისაო რაცა მე ვერ ვერკო ლამაჟინ მეშვიდე თუ მეათე თაობის ისა გაქო რა ქვია მობილურიო ხალხი რომლებსაც აიფერა გაუკეთები და კაცი არის გმირი სადარი ძმანო და დანო და ზის და აქებენ ადიდებენ და ეფერებიან სომხები ძმანო და დანო ჩვენ მეუფე წარმოიდგინეთ ძმანო და დანო და აქ ზოგიერთ ქართველი ლანძღავს რა მარტო მეუფე ნიკოლოზ ყველას ხო პატრიარქს ამდროვეს მას შემდეგ აი რა საშინელება და მეუფემ გაგვაოცაც ძმანო და დანო მან გითხრა რომ მავრიკიოსი არის ესეთი დასავლელი წმინდანი გაყოფამდე ჩვენი წმინდანის არის მაგრამ ჩვენ არ ვიცოდით მისი ცხოვრება მეუფე მოიცია ძალიან ესე იგი შავკანიანი წმინდანი ძალიან შეუყვარდა მავრიკიოსი და შვეიცარიაში შეიძლება რაღაც შემეშალოს შვეიცარიის ქალაქში იყო ეს ძველად ეხლა შვეიცარია და ერთ-ერთ ქალაქში იქ მოწამე და აღესრულა ეს მავრიკიოსი და
ესე იგი ისე უნდა და მეუფეს მანუდა და რომ ამ წმინდანის ადგილზე ჩასულიყო, სადაც ეს წმინდანი ცხოვრობდა, რომ ჩავიდა, მოახერხა და ნახა, რომ იქ ავიდიოს იმ ქალაქში, პატარა ქალაქში, ყველგან დომინირებდა აი სურათები, ხატები, სადაც მიხვიდოდი ყველგან, ესე იგი პატივს სცემდნენ მას. მაგრამ საფრთხეს შემდეგ აღმოაჩინა წამოსვლის წირო კანალიზაციის მილებზე, რომ ფოლადის ლუქები, აი ესე იგი რკინის ლუქები, აი იმასეც კი ავიდიოსის ის იყო, რა ქვია, გამოსახულება და ეს არ მოეწონა მეუფეს. და რო ჩამოვიდა თბილისში, თურმე მიწერა მერს და იქ ვიღაც შესაბამის ქალაქის თავებს, რომ ძალიან ხოთო მავრიკიოსის ერთ-ერთი ლუკიო კანალიზაციის მილს ვადებსო, მე მინდა რომ შემისხმიდო და ესე იგი წამოვიღო თბილისშიო და ამათ ეგონეთ რომ ჟარგონს ხვა და ეხადავებო რა ვიღაც. ხო და ამათ უთქვია რომ კი ბატონო, ესეც ეხადავებო. კი ბატონო, წაიღეო, როგორ ძალიან ძვირი ღირსო. ვიხდი ნებისმიერ ფასო, ეხა აღარ მახსოვს თქვა 20000 ევრო რა. ის ხო რა იღირებდი? 100 ლარი წარიღირებო, ხო? აღარ მახსოვს რამდენი, აი თქვა 20, ვიხდიო მე უფეს უთქვია. ნუ ამათ გონიათ რომ ეხადავები და გააგზელეს ხანდაო. კი ბატონო, მაშინ ჩვენო გამოგზავნეთ თულიო, გადმოიცხეთო. შევთავთ და გადმოგიგზავნეთ. იმას უთქვია არაო, მე თვითონ ჩამოვალო და წავიღებ ამ ლუქსო. კარგიო, ამათ გონიათ რომ ისე ვიღაცა რაღაცა გვაშაყიდებს. მე უფე ჩასულა მართლა, ჩასულის წინ უთქვია რომ აი მოფრინაო, ამათ გონიათ ბოლომდე, ბოლო დღემდე, სანამ არ ნახეს იმ წუთამდე, რომ ეს გვაშაყიდებს ვიღაცა და ესეც აშაყიდებენ. კი ბატონო, მოგწადი, გადაიხადებული წაიღე. მოგეთ მე უფე მისულა, აგები გავარ უფე თქვენს ქვემო მერიასთან თუ ცოტა აქვია იქაური, აქ ავარ თქვენთანო და გაბაო ამომიშვიდო. კი ბატონო, ამობრძანდითო და ესე იგი ახლაც კი ეგონათ რომ ვატყუებსო და რომ შემოვიდა მე უფრო უკვე შევიდა. გაოცნე. ეს ჩვენ მეკონა ვიღაც ვეღადავა და მართლა ისეა, უკვე მართლა ჩამოხვედითო, რა დღითაც ეს ლუკი ვერ მიხვდება. მე უფრო შეგვიძლია ეს წმინდანიაო და ჩვენ თვით რომ შეურაცხყოფა კანალიზაციის მილს ედოს, ესე იგი წმინდანის გამოსახულებაო და იმ ამას მაინც გავაკეთებ, რომ ერთ ლუქს მაინც გამოვიხსნით მე უფრო შეგვიძლია. და ამათ უთქვია რა ფუნქცია ლაპარაკი ჩუქნიტო და გააკეთებდნენ ძალიან და მე უფრო ჩამოიტანა ეს და მის რეზიდენციაში კარებს შესასვლელთან აქ ძალიან ლამაზად ეს წმინდანის ამ წმინდანის გამოსახულება. მე კი ვიფიქრე ეს როგორ მოიქცენ კაცო, როგორ შეიძლება კანალიზაციის მილს ლუკი, მაგრამ ეს პატივის სემით გააკეთეს იმ ქალაქს, ყველგან გააკეთეს ეს და როგორ შეიძლება კანალიზაციის მილს ეს ლუკი და წმინდანის გამოსახულება დაახურო, მაგრამ მე ვიფიქრე ჯვარი საქართველოს და ჯურებია დახატული კანალიზაციის მილზე, ნახეთ და გაიარეთ და იქნებ მიუვიდეთ ხმა და მიაზრინოთ და გამოცვალონ ეს საშინელი რა ჯურები არის გაკეთებული ლუკებზე, კანალიზაციის ლუკებზე, წარმოიდგინეთ მანუდა და როდა ვიღაც შვეიცარიელებზე ლაპარაკობდა, ჩვენთან ღვთისმშობლის ციხეთ საქართველოში რა არის, ეს რაღაც უმეცრებითაა თუ აი ესე არ ხოლშება. მოკლედ მოგხიბლა მე უფრო მანუდა დანო რაღაც საოცრება გვანახა თავის რეზიდენციაში, გვანახა ერთი ოთახი მომეწონა, აბა რა ქვია მას, ესე იგი აბაჟურები იყო ისეთი ლამაზი და ისეთი მრავალფეროვანი და რომ შეხვდოდი თეატრალური სამყარო გეგონებოდა და თურმე ამ აბაჟურებს აკეთებს მისი დედა 90 წლის ქალბატონი, რომელიც ყოველ კვირას თუ თვეში ერთხელ ამზადებს ამ აბაჟურს და უგზავნის შვილს მანუდა დანო და ესეც დედის სიყვარული, შვილის სიყვარული, ყველაფერი რაღაცა ერთიანდებოდა ისეთი თკბილი კაცია მე უფრო ნიკოლოზი, აი მეტირებ ეხა რომ მომდიოდი წმანობა და დაიწყო ტივი რომ ესე იგი არ მეთმობითო რომ მიდიხართო და აი ესეთი იმით დავშორდით მე უფრო ნიკოლოზს და აი შეიძლება მე ის კამპანია გააგრძელდეს ისევ და რაღაცები დაიწყო სხვებსაც და მე უფრო ნიკოლოზს მანუ და დანო იცოდეთ რომ მე უფრო ნიკოლოზი არის გმირი რომელიც საქართველოს სადოლეჯოზე დგას და წარმოიდგინეთ რომ ვინ ის ადამიანები ნახეთ ვინ დაძაგებენ დაგინდებენ ზოგიერთი რა თქმა უნდა ცირედი ნაწილია მაგრამ მაინც მანუ და დანო რომელთა
არანაირი დამსახურება არ აქვს საქართველოს წინაშე და საერთოდ არ წუყვართ საქართველოს და ჩვენ ბედნიერები ვართ ამით რომ გვიყვარს ისინი უბედურები არიან იმით რომ არ უყვართ მანო და დავა და ღირსკოს ღმერთმა რომ მათაც ჩაეწვეთოს წვეთი საქართველოს სიყვარულისაც მანო და დავა მე ხა ძალიან ბევრს გამოტოვებ თორე იქ მე უფრო ისეთი ამბები გვითხრა საოცარი გერმანელი ოჯახები ჩამოიყვანა ახალქალაქში მთელი ქალაქი ახალქალაქის სომხობა შეხვდა იმ ოჯახებს ეს დიდი ისტორიები უბრალოდ გამოტოვებ ეხა ძალიან შორს წავალ ძმანო და დანო მოკლედ მოვიხიბლეთ ყველანი მეუფეს თან ურთიერთობით და ალბათ ისე შევიყვარეთ რომ გაგზელდება ეს ურთიერთობა ძმანო და დანო აგერ ორი დღის უკან დაგვირეკა კიდევაც და მოგვიკითხა და გამოხატა რაღაცნაირად უკვე ნოსტალგია ჩვენთან შეხვედრის სურვილი ძმანო და დანო. ახალქალაქიდან გავემართეთ, გავემგზავრეთ ძმანო და დანო. ნუ იქ ცოტა ჩემ გონებაში ამბები იყო, იქ ნახე ოტელ არარატ და ისა რა სასტუმრო არარატ რაღაცები ეწერა და ახლა არარატი იყო იცით ჩვენ ძველი და ძლიერი პროფესორები ისტორიკოსების და არა ჩემი ეს ჩემი მოგონილია რომ ვიღაცა მკარავში გონებოდა მე ჩემი არაფერი წამიკითხე უდიდესი ჩვენი გენიოსი ისტორიკოსების ჩანაწერები წავიკითხე და თქვი მათი იდეები რომ არარატი სინამდვილეში იყო ქართული ტერიტორიების მანდა უძველეს დროში აქ იყო ქართული ტომები კაი შორს წავიდეთ ახალქალაქი დავტოვეთ გავემგზავრეთ ძმანო და დანო ვარძიისკენ. ეხლა ვარძიასთან 3 კილომეტრშია ის თავკვეთული. და ამიტომ მე ჩემი თავი დავგზავნე იქ ძალიან მე უნდა მეებოდა თავკვეთულაში ვეღარ მოხვდებოდი. ვარძიაში მრავალჯერ ვარ ნახოთი და ჩემ ხალხს უთხარი თქვენ წადით მოიმოქცეთ ვარძია მე ქვემოთ დაგხვდები და მე თავკვეთულაში მივდივარ და ძალიან თხოვო ცოტა სტრაფატორი თუ დაღამდა თავკვეთულაში ვეღარ წავ. აქ კიდევ ერთი საინტერესო რამ არის, მე დაკავშირებული ზარზმერთან, სერაპიო ზარზმერთან, ამას ცოტა მოგვიანებით გეტყვი. მე რა მომივიდა ხა? ავიღეთ მაგი და იქ რაღაცა პატარა სასადილო იყო ივერია უგონია და ზედ ვარძის, აი წინ, აი ვარძია და მე ვზივარ აქ. რესტორანი და იქ ვარძი ანათებს ოქროს ფრაც მანუ და დანო, მე ეგეთი არაფერი არ მინახე. მოვიტანე მაგიდან 1 საათი 2 საათი ხო გარანტირებული მქონდა. დავდები ეს მაგი და ავიღე სკამი, დავჯექი, საწერ კალამი რეული და მინდა რაღაცები წერო. ეხლა ძალიან პატარა საკითხავთ რა დავწერე და რა ფიქრები მქონდა. ალაგალა გვაკვირდები ერთი კაცი ჩაიგვის ვიღაც ჩია კაცი მე დავაკვირდი რომ და გამოვიტანე დასკარო ყარაული იყო ამ რესტორნისტოს სასადილოსი. მეორე იქით ქალი იყო ხედავდა, დამლაგებელი იყო როგორც ეთქობა. ერთმა ქალმა გამოიარა კიდევ იყო როგორც ეთქობა მზარეული. კიდევ ერთი კაცი იყო რომელიც იქ ეთქობა ფლობელი იყო ამ რესტორნისტოს სასადილოსი. აი ესე ვიღაცა 5-6 ადამიანი, 2-3, 2 ქალი, 4 კაცი. ხან ერთი გამოჩნდა, წავა დაიმალება, ხან მეორე, აი ესე კონტაქტუნდა და კანდიკუტა. ხო და მოკლედ ვივარ და ეხა მე მინდა რომ არავის შემიშავოს ხელი და ვიჯდე და წერო. და ნუ ესე რომ გამოვლენ ხა ზოგს ეს არ მიშლიან მოკლედ ხელს მაგრამ აკვირე ხან ესანო ხა რაღაცას მეტყვი ხა რაღაცას მეტყვია მაგრამ ისე რა ძირთადად მარტო არ არავინ არ. და ნუ ჩემ მოკლედ იმაში ვარ რა რომ ჟარგონულად ვიტყვი ხა პოსტზე ვარ ჩემ პოსტზე დგავარ და ამაზე მეტი რა გინდა არავინ არ არის გაჩვილი არა არ გაწუხებს ოქროს ფრად ანათებს ვარძია აგერ არის კალამი აგერ არის დაწერე დაწერე რა უბრალოდ რა რაღაც გულის ნაჟული რომ გადმოიხო რა და დგავარ კაცო და მე ეს წავიკითხე და ვარძია ოქროს ფრად გაფწინდა იმ დღეს ვარძია ასე მე მგონა ოქროს ხანის საქართველოს ზღაპარში მოვიდა
მე ოცნება თქონდა სიზმარში მენახა ოქროს ხანი საქართველო და აი უფალმა სიცხადეში მანახა იქ ვიჭექი მაგიდასთან ვარციის წინ და ვხედავდი თამარს ხედავდი რუსთავეს მზივარ ვარციის წინ მზისხივები ათბობს და ანათებს ვარციას მზისხივები შეჭრილი ძველ ისტორიაში შეშდები გიჟდები დავფრინა და აი აქ მინდა ზუსტად ის ითხრა დროს აი რამოდენიმე ძადების წინ გითხარი რომ რა ხდება ძმანო და დამო ესე იგი ხოდა უკვე მზემ დაიწყო ჩასვლა და მე კიდე ჩქარობ მეჩქარება თან წუხარო თუ ვერ ნახე დაყვეთულა აბან მინდა ძალიან მინდა როდესღა მოვალ აქ ფიქრობ კიდევ და ასე შემდეგ და ესეთი რამე შემთხვევა მე შეიძლება მომიყოლია კიდევაც ზარზმელი სერაპიონ ზარზმელთან დაკავშირებით ერთხელ ვიყავი ჩემი კონსტანტინე შვილის ძმაკაცის მამასთან ხეობაში არაჩვეულებრივი აგარაკი აქ ამკაც ცნობილი კაცი ეს ბადრი ფიცხელიანი ადრე იყო ესე იგი გაგრის ბატალიონის მეთაური ომებში ალყა ყველა მულო გაიხსნა სამწუხაროდ 103 ხარ წავიდა ხალხი გაგრა არ დაუტოვებია ძმაო და დანო ვაშკაცებთან ერთად თვითონ იყო ბოლომდე იბრძოდა ძალიან მაგარი ვაშკაცკაცი და ამასთან ვართ ესე იგი სიონის სამდელოება სულ შემადგენლობით ჩემი კონსტანტინე კიდევ რამოდენიმე ადამიანი და იქ დაპატიჟებული ვიყავი და მივედი და ამ დროს უნდა წამოვიდე აუცილებლად თიანეთში და ვაკურთხო ზაზა თურმანიცის სახლი და ხო იცი ახლა ამ კაცმა მთხოვა და ამიდა რომ ღამე ვაკურთხო მითხა რომ ჩაუშრო ამ დღისი ჩაუშრო და არა და ხედა უკვე იქ უკვე გადაიხარო ზე ისე რომ ვერ ვასწრებს რა და დავიმოცე და ვთქვი რომ სამა გააჩერა ხომ ზე ესე იგი წმინდანებმა მოსიმან ისუნავესმა ბესარიონ დიდმა და სერაპიონ ზარზმელმა სამმა წმინდანმა შეაჩერა მზე ძმანო და დანო გააჩერა ასე ვთქვა დრო გააჩერა და ეს ერთ-ერთი იყო სერაპიონ ზარზმელი და ეს სერაპიონ ზარზმელი ზარზმაშია დასაფლავებული და ზარზმა მან ეს მონასტერი მოაწყო და იქიდან ამოდით სამცხე ჯავახეთიდან სადაც ჩვენ ვიყავით და ეს კიდე მანამდელი ამბავია მე მთხოვე ამ სამწმინდას რომ გთხოვთ გემუდარებით რომ ზის ჩასვლამდე ჩამიყვანეთ იმაში თიანეთში მეთქი და ძალიან მთხოვე ბადრისაც და ნუ გამომიშვეს მაგრამ ვერ ვასწრებ რა კიები ერთი მონეტა დარჩენილიყავი იქ მეთქი და კაი გარემო იყო ძალიან და გამომაცილა ბადრი დავლოცე ბადრი ისურვა ეთილი მზავრობა და წამოვიდა მოვდივა მე და კონსტანტინი მაგრამ რა ხდება იცით რომ უკვე არ არსებობს რომ ჩავიდე დღე მაგრამ მაინც აი რო ეთქვა გასამ და მივდივარ ისე და ნუ ჯერ სანამ იმას ხო იმაში გამოვედი რა ქვია ძეგვის ტრასაზე უკვე მზე კიდე გადაიხარა და ნუ დამთავრებული ამბავია მაგრამ აი ჩქარო მივდივარ მოკლედ ჩინთაში აუხვიე უკვე ეს ხო ხეობაა და უკვე ნუ ბნელა და დამთავრებული ამბავია ესე იგი არ გამომივიდა რა მაგრამ მივდივარ უკვე ძალიან სწრაფად გადავედი ეს ყველაფერი და მოკლედ თიანეთში როგორა იცი მზე ესე ჩადის რომ მივდივარ უკვე მაგან წინ მივდივარ უკან ჩადის მზე და იქ წინ უკვე ბნელა რა მე და ვერ მოახერხე მეთქი რა და მოვედი ზაზასთან შევედი ჭიშკართან დავხვდა ზაზა გადმოვედი მანქანიდან ძმანო და დამი რა საოცარი ამბავია თავისებური ისასწაო გავხედე დასავლეთს და მზე კიდევ ანათებდა გამიგეთ ესე იგი რომ თხოვე და მზე რომ არ ჩავიდეს მზე მეთქი ისე წმინდანებო შემეციეთ რომ იქ მივიდა და მზე კიდევ არ იყო ჩასული უბრალოდ აი უკვე ჩასული იყო მაგრამ მაინც იყო ნათება და არ იყო ღამე გამიგეთ რასო ხო ხო და რაზე ვამბობ იგივე სასწაული მოხდა ეხლა ესენი ჩამოვიდა რა თქმა უნდა გვიან მე მოიცა ჯერ გავასწრებს რა დავწერე მზე ჩაესვენა ვარცია მაინც ანათებს სასწაული იყო კვლავ ოქროს სურვილითაა შემოსილი
Ну то есть мзискивебия, ани кнебе схва на теба, и кнебе окрос ханис на теба, сакартвелос гавцинебис на теба, арасодес мигрузния тави асе диада, дидива, радган, им цина паташвилива, штамомавалива, винц ашена, варзия, сапара, ханста, ишхани, шени дидебис момгералия, ошки да зазма, бебели тао, диах видеки варзи синда, хелши мепра, варзия, окрос пери варзия. Еха, нахет разгули смо памаши. Зхозива, да? Чукави хеде, зварзия, кауцев, хелц, попози кетте варат кандидату. Зварзия хвай, хелц гуши етев. Чо чамуцев, хелц еха. Если хуар меландем, ну я сами еха, хога, сага физики, сканунги, геометрия, ойла пери ефта даде були. Чукауцев, да исе мессия муне, зварзия, ну, хелц гуши етева, каутеки, гами ге. Ода давиц, гауцев, хелц, гавар, гамуцев. Ама туме შეუჩინელი ვარ ნიკოლი ტრაქტესენი კი თანამშრომლები კი გაცა მე დირექტორი ზარეული კი მე ზოვე და ეგენი სუდამავს ხო და გავალ ალცებ ხელს ჩამოწევ და მიხარია ვარციას მიჭერ ხელში ჩემი ალცებ ჩამოწევ და მე უცებ გავიხედე და ერთ-ერთი რომელიც ალბათ ყარაული იყო ეთვალი მოკარე წამით მოკარი რომ იმ მეზოვე ქასი ასე შეგა. ხობა ჩემზე ჩემზე აღარა. ეგენი სულ დამოუწყდა მე ჩემ ამბავში ვიყავი და დავდექი ბოლოს და ესეთი რამ თქვი, ამით დავამთავრე ეს ჩანაწერიც. მე კი რა უყო ამ გოლია აძრებს კონდრის კაცსაც რომ დევა დაგანთებს. ამდვილად დევა დანთებული ვიყავი ძმანდა და მოკლედ ჩვენი ხალხი ჩამოვიდა, ჩემ მეუღლე, ჩემ ბრევი და აღარ მოასვენე, იმიტომ რომ ჩვენ ოგიდევ დაგვესვენა და ასე შემდეგ და აღარ მოასვენე და მე უთხრა თუ მოდიხარ წავედი, თუ არა და მე მივდივა და რა თქმა უნდა ყველა წამოხვა. ჩავჭიქი ძალიან კომფორტული Mercedes-ის ავტობუსი იყო და წავედით იქვე 3 კილომეტრი ჩამოვედით, გადმოვედით, მტკვარი გადავიარეთ 3 ხიდით, ესე იგი ერთი იყო დიდი ხიდი, მეორე საშუალო, მესამე პატარა. გადავედი, უკვე მზე ჩადის საკმოდ, მაგრამ დღეალი ჯერ ისე ვარ წმინდანებს შევევედრე, რომ ისე მოგვიწვე წმინდანებო, ესე იგი ის უნავეს ბესარიონდიც და სერაპიმ ზარზმელს და თამარ მეფეს, იმიტომ რომ განუყოფელია თამარი და ვარძია, თამარი თქვენიცით ვარძიაში იმოცა და დალოცა ბასიანი ვარძიიდან, ბასიანის მილან ბასიანის ველზე მნოვალი კარტობა და რო გავიმარჯვეთ კლავ სამადრობლად ვარძიაში მოვიდა და ახალგვინა სამადრობელი ლოცვა ძმანო და დანო და აი როგორ აგვისურდა. მაგრამ მე ხარ ადამიანმართა გადმოვედი, გაცო ეს მკვარი გადმოვლახე და შევხედე და არწივები რო დაფრინა ისეთ სიმაღლეზე ეს გამოყავა. აუ ვიფიქრე აქ რა და ვერა ვარ მეთქი რა ვიფიქრე. გადაღებულიც არის, მაგრამ იხტიბარ არ გავიკე და ხე და მივდივარ მეთქი, ნუ სადამდებ შევძლებ შევძლებ. მივდივარ ესენი მოყვებიან, ჯერ ყველაზე წინ მივდივარ, მაგრამ იქ ბოლოსავედი ყველაზე ყველა რო ავიდა ისე დავიღალე და მივდივარ ზმანო და დანო ეს თქვენ უნდა ნახოთ, ყველამ უნდა ნახოთ ჩვენ წავალთ კიდევ ის შეწევნი ზმანო და დანო. ჯერ რა გარემოება აი ხო გინახიათ, ან მე არ მინახია, მაგრამ ტელევიზიით მინახია, ჟურნალებში მინახია, მეტეორა, ეს იყო მეტეორა, მაგრამ რა კიდევია. აი შეშინდები რაღაცა ისეთი ბრისხანე კედლებია ზმანო და დანო, ისეთი გარემოა, ისეთი გარემოა, ისეთი კარგი, რომ აი რაღაცნაირად აი მართა ფრენა მომინდებოდა და მივდივარ უკვე გართულ და გზა, ერთი მომენტია საკმაოდ რთული, რომ გადავდივართ, ესე იგი საკმაოდ ვიწრო ბილიკზე, ქვემოთ ნუ დიდი არა, მაგრამ უსწრულია ზმანო და დანო. Ну да, ძალიან ისეთი ძალიან საფრთხილო ადგილი იყო. ხო და ამას სხვაში არ გამოვიდა, კაცო გამოქვაბული და ბერი. мама იოანე პაიჭაძე, გურული კაცი წარმოიდგინე იმ გამოქვაბულში და მოკლედ გაგვიწვა წინ და მეუბნება რომ აქ ამოდიო შეძრო, შეძრო ხრელში. კაცო რიფიკო აქ როგორ ვია ხრელში შეძრო, მე სული არ შემეხუთოს და თან ვიცი რომ იქ არა არც ფანჯარა არაფერი ისეთი გამოქვაბული.
ხო და აბა შევიდე თო და შევიდა და ნუ მე ასე 4 დავდექი და მივდივარ ესე. Ну მე არი კიბეები, უკვე ადვილია შედარებით, კინის კიბეები და ავედი და შევედით მეცხრე საუკუნის გამოქვაბულში, მანდ და და მეცხრე საუკუნის 14 მეტრიანი სიმაღლის 10 მეტრიანი სიგრძის და 4 მეტრიანი სიგანის. საკმაოდ დიდი გამოქვაბული გამოკვეთილი და გამოქვაბული გამოკვეთილი მეცხრე საუკუნეში და იქ იოანე ნათლისმცემლის ტაძარი. შემდეგ თუ მანამდე მე ბერს უთხარი რომ როგორ ცხოვრობ აქ მამამისი და ერთი ამას მიტყვი და მიხვდებით რა გარემოა და რა ადგილზე ცხოვრობს мама იოანე აიჭაძე ძმანო და და გიას მეგობარი და ელოდებოდა გია სამწუხაროდ ვერ წამოყვა და мама იოანე მითხრა რომ აი ესე ცხოვრობ შუა დღეზე არწივებ მოფრინდები და კატებს დაცებენ ჩემს კატებს გამიგეთ რა გარემო წარმოიდგინე. ხოლო როცა აცივდება უკვე ეხლა დაიწყება სიცივეებიო, გლები წმუიან, ღამეო ძირში მოდიან, ზოგჯერ ზემოთაც ამოდიან ზამთარში. мама იოანეს კელი არის 2 მეტრი. სიმაღლე მეტრა და 80 წარარი, 60 ალბათ, იმიტომ ვერ გავიმართე რა, ვერა 84 ვერ გავიმართე. აი ეს ვიყავი კელიაში 2 მეტრი და მეტრა ნახევარი სიგანე. წარმოიდგინე რო ცხოვრობს. აი ესე დაწდა რო გამოვედი კელიიდან და უყურებ ამ გარემოს და თან აი ფიქრობ სულ სხვაა ასეთ გარემოში წაკითხვის სახარება. შეიძლება ითქვას ყველაფერს გაიგებ. უკომენტარო აღარც უნდა ის იმ გარემოში თვითონ ღმერთი გასწავლის პიტორაწელია სახარებაში ისეთი გარემო სულ სხვა არის იქ ლოცვა რა თქმა უნდა სულ სხვა არის ყველაფერი წარმოიდგინე სულ სხვა იქნება დაწერილი გადაგებაც ყველაფერი სხვა ასეთ გარემოში მანო და საოცარი გარემო ამიტომ არის რომ ბერები ყველაზე დიდი ხო იცით ესეა ცნობილი რომ ყველაზე დიდ სიმაღლეს მიაღწიეს განდეგილმა ბერებმა მანო და რა თქმა უნდა პატიოსნებმა თუ პატიოსნად იცხოვრე. იმიტომ რომ ასეთ გარემოში რომ შენ წმინდად იცხოვრებ და ასეთ გარემო გეხმარება ყველაფერში ღვთის სადიდებლად რომ აღავლინო ლოცვა ღმერთი უშვებს უკვე იმ მათს ყველაზე დიდ მათს ასეთ ბერებს და ზუსტად ესეთი ჩვენზე ყველაზე მეტად მოქმედებს ზუსტად პატერიკები ასეთი ბერების ცხოვრებიდან ცხოვრებას რომ გამიხილავ ძმანო და ყველაზე მეტად მოქმედებს ეს მორწმუნე ძმანო და და ხო და აი ასეთ გარემოში ვიყავით დავილოცეთ და დავეშვით უკან ძალიან მეუბრო თუნდაც უკვე დაბნელდა ძმანო და და მაგრამ რაღაც საოცარი მაგრამ მოქონდა მე რომ ჩემი მეუღლე ძაც ხუთვარსკვლავანი სასტუმროა მართლა საოცარი სასტუმრო იყო გადაღმა ესე იგი ვარძის გადაღმა 1 კილომეტრში იქ უკვე რომ დავჯექით მოსვენებული და საუბრობდით მანო და დანო რაღაც ამ თავკეთულა და რაღაც უზარმაზარი მაგრი წამოვიდა რაღაც საოცრება იყო ეს თავკეთულას მონახული მოლოც ნუ იქ არაჩეულობა დაგვეცინა ღამე ამ ზღაპრულ სასტუმროში მე რე აღმოჩნდა რომ იქ დიდი პატივი ქცეს მეტას და პირადად მე რომ ეს სასტუმრო ახლობლების აღმოჩნდა ზურა ივანიშვილი ჩემი სიძე გარდაცული ჯერ 40 წარყოფილა იოანე რომ დავაფიქრეთ იცნობ თქვენ იცნობდით ყველა კარგად იმის თყუპი ძმის დავითის ცოლის ბიძის ყოფილა ეს საოცარი სასტუმრო ძმანო და დანო და თან ისეთი საინტერესო რამ მომიყვა ფლობელებმა ესე იგი ამ სასტუმროში რომ სასტუმროში რომ აქ იყო ერთი კაცი 30-იან წლებში და იმის შვილის არის ეს სასტუმრო გესმის მანო და დანო რომელმაც თავი დადო ვარძიისთვის ყველაფერი გააკეთა უმდიდრესი კაცი იყო ყველაფერი გააკეთა და იქ ცხოვრობდა კაცი 7 წელი და ეს ვარძია რომელიც ფუნებით სავსე იყო და თურქების და ვიღაცების აკლებები რა იყო რაღაცა ვირების და იმის ის იყო თავშესაფარი გამოასუფთავა მან მოახერხა საკავშირო მნიშვნელობის ტურისტულ ცენტრად გახადა ძმანო და დანო და ესე იგი გადაარჩინა ვარძია პრაქტიკულად რა და სამწუხაროდ დამამიწა კაცო სახელი და გვარი ამ კაცის გამოწერილიც ჰქონდა
გამოუცხდა და ვის ნათენაზე ნიკოლოზი ნიკონ ნათენაზე და იმის შვილის არის ხე სასტუმრო და წარმოიდგინეთ ზეგი იდგა იქ ზეგი ფოლადის მოგები ისეთი მეტალის რომ მოიპარეს წარმოიდგინეთ ვინ მოიპარა ხო და წარმოიდგინე და ეხლა კიდევ აკეთებენ ესე გამ საოცარი ადამიანის ძებს თავიდან და დიდი დამსახურება და სრულიად სამართლიანად ეს სასტუმროს ესე იგი მათ შთამომავლობის ხერში. შემდგომ ზმანო და დანო ბილი ჩვენ გავემართეთ საფარაში, ვისაც გინახიათ ეს საოცარი მონასტერის საფარა ზმანო და დანო, მე ერთხელ ნანახი კონდა საფარა და ეხლა უფრო გასაოცრად მოვიხილეთ ზმანო და დანო საფარი გასაოცრად ჯერდი, იმიტომ რომ აქ საოცარი ხალხი ცხოვრობდა. სარგის პირველი ჯაყელი, მისი შვილი ბექა, მართალია მე-14 საუკუნეში, თუ მე-13-ის ბოლოს, მე-14 საუკუნეში, მე-13-ის ბოლოს გამოეღო დიდად სამწუხარო. არისო ფლატ სერგის ბრალი, სარგისის ბრალი ძმანო და დანო, იმიტომ რომ უსამართლოდ დაატყვევა მეფე დავითულუმ, თქვენიცი და მოკლედ დიდი გაუგებრობა მოხდა და მოკლედ მე ამან დაიჭირა საქმე ყაენთან პირდაპირ და მოახერხა ის რომ გამოყო ეს ბიძაწყალი საქართველოს სამხრეთ საქართველო მთლიან საქართველოს ეს სამწუხარო ფაქტია მოღალატური შეიძლება თქვათ მაგრამ ისეთი პიროვნებები იყვნენ სარგის პირველი და მისი შვილი ბექა რომ იმან ვერ იტყვი რომ მოღალატები ზმანო და დანო ვერ იტყვი იმიტომ რომ ნუ აი ეს ხინჯია ეს ვაკოფიტი რამ არის მათ ცხოვრებაში, მაგრამ თითქოს სხვა გზა არ ქონდა, მეფე ესე ტროფდა, ნუ კაი ამას დავალებით თავი და დანარჩენი ყველაფერი ქართული გააკეთეს. ქართული სული, ქართული ქრისტიანობა ააყვავეს ზმანო და დანო, ააშენეს ჯერ რათხის სხვა რა, ააშენეს ყველგან რომ იქცეოდა საქართველო ზმანო და დანო, აქ მათ ოქროს ხანა გააგრძელეს სამხრეთ საქართველოში. თუნდაც ამის ნათელი დადასტურება რადღირს საფარის მონასტერს ზმანო და დანო. ესე იგი დანარჩენ უკვე მოხოლებს აწიოკებული ქონდა ყველაფერი და ანგრევდა ყველაფერს და აქ საფარა შენდებოდა ამ დროს. აქ სარზმა აშენდა ამ დროს ზმანო და დანო. მოიხანა სასწაულად და აი კი ახლა სურათებში ჩვენ ალბომებში ვხედავთ ბაკ იმას რა ქვია სარგის და დეკაო ოპისას ისა რა ქვია დეკა ჯაყელს მაგრამ მინდო და თვანად კიდევ ენახა და თქვენ ჩახვართ ნახავ რავაშკაცია ცნობა და დეკა რავაშკაცი აი ნუ ეს უნდა დახო რა რა კაცია რავაშკაცია რა ქართველია რა ქრისტიანია რა მამის პატივცემელია ცნობა და დანო საბა სახელზე შედგა სარგის ბერა და მან საბა სახელობის ტაძარი ააშენა რა თქმა უნდა მორწმუნეებისთვის ააშენა მაგრამ მამის საპატივცემლოდაც უპირველეს ყოვლისა ააშენა ზმანო და დანო და ისტორია ბექა ჯაყელი ტიტულით შეამკო დიდის ტიტული ბექა დიდი ზმანო და დანო ესე იგი ესე იგი დიდი იყო იმიტომ რომ არა მარტო იმით რომ ასეთი აღშენებლობა ჰქონდა მან კარნუ ქალაქამდე შემოიერთა კარნუ ქალაქი ბოლო სამხრეთი საზღვარი იყო კარნუ ქალაქი შემოერთა სამცხე ჯავახეთს ზმანო და დანო გესმით კარნუ ქალაქი რუკაზე რო დახედავ სადან ადამიან დასული ზმანო და დანო თლატეხა სირიის სარანი რა ქვია საზღვარი მაგრამ აი ბევრი ამას არაფერი უკლია ძალიან ქვემოთ არის სამხრეთი ზმანო და დანო სხვათაშორის კარნუ ქალაქი ეს არის ქართული ქალაქი საქართველოს ტერიტორია იყო სამწუხაროდ დღეს მარტო კარნუკია რა დაუგლარჯეთია წარებული თურქეთს და ესე იგი კარნუ ქართველების ქალაქი იყო და ერქვა კარნუ როცა დაიპყრეს თურქებმა არზრუმი დაარქვეს მაგრამ მანამდე სომხებაც მოახერხეს დაპყრობა და მათ კარენა დაარქვეს
ესე იგი, კარნო, ვოარზრუმი და კარნა. და კიდე რა სახელი ერქვა, თუმცა ბიზანტიამ დაიპყრო რაღაც ქალაქი გამოუცხა სახელწოდებაც მაგათა. დღეს იმედი გვაქვს რომ ამ ყველაფერ ტერიტორიებს დავიბრუნებ. ამის შემდეგ ჩვენ წავედით ზარზმაში. ნუ უკვე ენერგიაც აღარ მაქვს, უკვე ვილაპარაკო ძალიან ბევრი. ვილაპარაკეთ, მაგრამ ზარზმაც მაგათა ნუ რაღაც სასწაული, სასწაული. ეს სერაპიუმ ზარზმელი ჯერ აღიარეს, მე შენი დიდების მომხრეალია, ოშკი და ზარზმა რა დაძარია ზმანოდან აუცილებლად მოხდება და იუნესკო გამოაცხადებს სოფლიო საუნჯეთ საფარასაც და ზარზმასაც ზმანოდან ჯერ. და ზარზმის შემდეგ თითქოს ყველაფერი ამოწურეთ, ჩვენ წავედით არა ჭულები და გავიხარეთ, რადგან იქაც შემონახულია მე-13 საუკუნის ესე იგი მხატვრობა, შედარებით პატარა ტაძარია, ჩვენ იმასთან შედარებით ჩვენ ხედა ესეთი თითქოს ცოტა უფრო დიდი ალბათ და წარმოიდგინეთ აშენებულია გიორგი ბრწყინვალეს მიერ ზმანოდან. გიორგი ბრწყინვალე აშენე. ნუ მე გადამოვედით, გამოვედით არაჩვეულებრივი ხეობა და არის ნაცვლები, რომელსაც საოცარი სურნელი ზმანოდან. აი, ნაძვის პისი რო გადმოდის, ესე იგი ისეთი სურნელი აქვს რაღაც არაჩვეულებრივი და ვიღაცა მიხარო, კევა რო არის, ნაძვი აი აქედან არის, ამის კევა იღეჭება. რაღაც საოცარ სურნელში ვიტრაპეზებ, ზმანოდანო, იქით ვეღარ ვიყავთ, მაგრამ ნუ რაღაც შესასწაული გარემოა და ბოლოს იყო აწყურის ტაძარი და წამოვედით უკვე და ხამე ჩამოვედით თბილისში, მაგრამ ეს მინდა ვთქვა, რომ აქ კიდევ რა ციხეებია ზმანოდანო, რა საოცარი ციხეებია ზმანოდანო. გზად, მაგრამ შიგნით კიდევ უამრავი ციხეებია, ხე ისტორია ხო იცით, ისტორიკოსებს დაწერილია, გზებიდან მოჩანს თმობის ციხე, გზიდან მოჩანს ოქროს ციხე, გზიდან მოჩანს ახალციხის რაბაც რო უწოდებენ ახალციხე, ულამაზეს სასაული ციხე, გზიდან მოჩანს აწყურის ციხე, ფანტასტიკა ზმანოდანო. და აწყურის ტაძარი, რომელიც საქართველოში ყველაზე დიდი ტაძარი იყო და დანგრეული იყო პირწმინდა ბოლომდე, დანგრეული იყო ზმანოდანო, ჩვენ ესე იგი დანგრეული იყო და ჩვენ და სასიხარულოდ მივედით და ვნახეთ ზმანოდანო, რომ ესე იგი უკვე გუმბათამდე არიან ასული გრანდიოზული ტაძარი ზმანოდანო შენდება, გრანდიოზული. რომ იხვალ დახედავ ამ ტაძარს, გაოცხდები ამ სოფელში, ამ პატარა სოფელში ესეთი ტაძარი შენდება, კარგის ნიშანი. ძალიან ძალიან გაიხარებს ყოველი ქართველი, ყოველი ქრისტიანი გაიხარებს ამას, რომ ნახა ზმანოდანო და აწყურის ეს უზარმაზარი ტაძარი. ესე იგი ორი წელი დარჩა და ორი წლის თავზე უკვე ბოლომდე ყველაფერი აშენებული იქნება. მე მინდა დავამთავრო, არ მინდა რომ არ შევეხო ამ თემას, დავამთავრო ამით ზმანოდანო, რომ სამცხე ჯავახეთი, ჩვენი სამხრეთი ზმანოდანო, ჩვენ არ შეიძლება, როგორ შეიძლება არ გავიხსენოთ შოთა რუსთაველს ზმანოდანო. არაფრით არ შეიძლება. და ჩვენ კვირას მანანა ყიფიანმა, ჩვენმა საპატივცემულომ ვეულმა პროფესორმა კალბატონმა ჩავიტარა ლექცია ჩვენ სატრაპეზოში ზმანოდანო, ძალიან დიდად კმაყოფილი დავჩით. ჩატარა ვეფხისტყაოსნის შესახებ არაჩვეულებრივი ლექცია, ჩაწერილი გვაქვს ზმანოდანო, თეთრი 3 საათი 2 საათი ნახევარი გაგრძელდა და სიმბოლური ჩატარდა ვეფხისტყაოსანზე ლექცია და მეორე დღეს შოთა რუსთაველის სამშობლოში წავედი. მე უბრალოდ ერთი რამ მინდა და ამის დავასრულო ზმანოდანო, რომ ვეფხის ისა ვარძის წინ არის ვანის ქვაბები, ისი თქვენ ეს ხო? არაჩვეულებრივი მონასტერი, დედათა მონასტერი იყო იქ ვანის ქვაბებში და იქ არის შოთ ვეფხისტყაოსნიდან წარწერა, საუკუნეების უკანდელი წარწერა მონასონს დაუწერია ზმანოდანო, ამოუწერია ვეფხისტყაოსნიდან. და მას აქ როგორც მე მახსოვს შემდეგი ისტორია, ეს ისტორია ესე იგი რა ისტორია?
რომ რა ისტორია შემონაზნებულა ერთი ლამაზი ქალი და ყოლია შეყვარებული არიწოდა რომ ეს ამის დაწყებით არ არის ცნობილი რომ ეს მონაზონი გახდა და რომ გაუგია რომ მონაზონი გახდა შეწუხებულა გამიგეს და გადაუწყვეტია რომ წასულიყო მასთან ნუ რა ვიცი რა მიზნით იმისნით რომ გადმოებირებინა იმისნით რომ ენახა მაინც იმიტომ რომ იცით ხო მონაზონი რო გახდება კალი არ შეიძლება უკვე დაბრუნება მას აცი აღარ ეკუთვნის ქმარი აღარ ეკუთვნის ძმანო და დანო და უნდა ესე იგი ვოლონდე დარჩეს მონაზონა და წარწერა სამწუხაროდ ვეღარ პოულობ ეხა და ისე დავიბენი რომ ის ადგილი თუ გახსო აი მე მგონი ვიპოვე ხო აი საბედნი რო თვითონ წარწერა გააკეთა ასეთ ამ მონაზონა რომ ესე იგი ეს რომ მოვიდოდა მისი შეყვარებული ენახა როგორც ეთქო და გაბრუნებულიყო უკან და ხო გახსოვთ თქვენ ტარიელს რა მიწერა ნესტან რომ ციხესი ეგზო მაღალსა თვალნი ძლივ გადასწდებიან გზა გვირაბითა შემოვა ცელი მუნზე და გებია ეს და კიდე რაღაცა იყო ამოწელი მაგრამ ეს შინაარსი ასეთია ნუცა მე მომკლავ ჭირითა ამასე უნებოდა ამ სიტყვებით იმ შეყვარებს ამისგან უარესითა შენ პასაგნახავ დავიწვი ვითა აბედი გვესითა მოგშორდი დამთმებულითა კდისაცა უმაგრესითა ესე იგი ესტანი ამას წერდა რომ დამთავრდა ჩვენ ვეღარ შევდებით ერთმანეთს მაგრამ აქ ამან ამოიწერეს გამოიხენა ასე თქვა და ცოტა სხვა ასვი ჩადო და სხვა მიმართულება მონაზონმა ძმანო და დანო იგივე შეუნება ამ ლექსი რომ შენ მე უკვე ვერ მომწდები რომ გამიგე შენ საყვარელო ნუშჩმუნა ჩმუნვითა ამისთანითა აქაც თავსა გამიქცევ ახლოს מחლავენ დიდი კლდენი სული ჩემი შეივედრე ზეცით მომხდენ ნუ თუ ფრთენი ნუ ესე იგი რა ასვი აქ ცოტა სხვა ასვია ჩადეული მაგრამ ამ მონაზონმა კარგად გამოიხედა რომ მე მოკლეთო მორჩა გამონაზრიო შენ აღარ გეკუთნიო და დამთავრდა ყველაფერი ამითო ზმანო და მე სიკვდილი აღარ მიმძიმს შემოგვედრებ რადგან სულსა მაგრამ შენი სიყვარული ჩავიტანე ჩაბჩაგულსა მომეგონოს მოშორება მემატების წყლული წყულსა ნუცა მტირდა ნუცა მიკლო ჩემო შენთვის დაკარგულსა აი ეს ასლი იყო ჩატანებული ზმანო და დანო იმიტომ დაწერა მონაზონმა და არ შესაძლებელია შეყვარებული მივიდა წაიკითხა მაგდროსკერ ეხლა საქართველოსმა ვიცით ვეფხისტყაოსანი შინაარსი და მიხვდა რა წარწერა გააკეთა ამით მონაზონმა და ალბათ აპირებული წავიდა ის აცის რაინდის მანდო და აი ესე შევეხმიანეთ ჩვენ მოგზაურობას ასე თუ ისე რაღაც ალბათ აღვზარი თქვენში რომ სამომავლოდ კვლავ წავიდეთ ამ არაჩვეულებრივ საოცარ ჩვენ სამხრეთ საქართველოში მესხე ჯავახეთში ძმანო და დანო და გახსოვთ ალბათ არაჩვეულებრივად ამთავრებს ვეფხისტყაოსანს შოთა რუსთაველი ვიყავით რა მესხეთში გასულდა მათი ამბავი ვითა სიზმარი ღამისა და მათი ამბავიდან მთელი ისტორია ვინც ცხოვრობდა ხო გარდახთეს გავლეს სოფელი ნახეთ სიმუხთე ჟამისა ვის გძლად გონია ვისთვის არის ერთისა წამისა აი ხარა ჩხუბი და ამბავია ხო რა ერთი წამი ცხოვრება ერთი წამი ძმანო და დანო ვისთვის ჩხუბობ ვისთვის კლავთ ერთმანეთი ვეფეროთ სულ შეუფეროთ წერ ვინმე მესხი მელექსე მე რთველისა ამისა და თვალსრებლიანი დაუბრუნდით ძმანო და დანო სიხარულის სრებლები იყო ეს რაღაც ისეთი მოლოცვარო მეორე დღეს ერთმანეთს უბრეკავდით და არ ამოდიოდა თავიდან ეს საოცარი ტაოკლარჯეთი მესხე ჯავახეთი ძმანო და დანო დაგლოცოთ გაგახავთ მეთქვა და ძალიან ბევრჯერ მრავალ წელს მოგვალოცინოს ჩვენი აღმოსავლეთი ჩვენი დასავლეთი და ჩვენი სამხრეთი სახელმწიფოს ისე გამოსახავთ